მოქალაქეთა ერთი ჯგუფი შეკრებილი გმირთა მოედანზე, სადაც მაკო ლორთქიფანიძე მუშაობს და პირდაპირ ეთერში გვერდება. მაკო, თუ ვიცით მათი გეგმების თაობაზე მაინც. Да, ზუსტად 8 საათზე იყო დაანონსებული აქცია გმირთა მოედანზე, თუმცა ჯერჯერობით აქ აქციის მონაწილეების მცირე ნაწილი იმყოფება, რომლებიც ჩვენთან კომენტარზე უარს ამბობენ. შესაბამისად ჩვენ არ ვიცით, როგორ იქნება მათი სამოქმედო გეგმა დღეს. ვიცით მხოლოდ ის, რომ აქციის ორგანიზატორებმა მოგვიანებით შეცვალეს გეგმები, ისინი დავიდნენ ძმათა სასაფლაოზე და ამის შემდეგ აპირებენ მსვლელობით მოსვლას გმირთა მოედანზე, მდუმარე აქციის გამართვას, სანქების დაანთებას და ამ ფორმით, როგორც დაანონსებული ჰქონდათ მათ, აპირებენ, რომ ტივი მიაგონ დაღუპულ გმირთა ხსოვნას. როგორც უკვე გითხარით, სამოქმედო გეგმა როგორ იქნება მათი, აპირებენ თუ არა მსვლელობას ისინი დღეს თბილისის ქუჩებში, ან თუ გადაინაცვლებენ სხვა ტერიტორიაზე, ეს ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია. ბუნებრივია, ჩვენ ვრჩებით გმირთა მოედანზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად დაგიბრუნდებით. მადლობა, მაკო ლორთქიფანიძე იყო და ვითარება გმირთა მოედანზე ამ დროისთვის.